მოგესალმებით, მეგობრებო. თქვენ ყოფები ჩემს ვიდეო პორტალზე, სადაც ვინც არიცით, გეტყვით. მე ვაკეთებ განხილვას ჩემს კოლექციაში არსებული სხვადასხვა ნივთების და ყველაზე მასშტაბური არის მოდელები 1:53 მასშტაბის და საბრძოლო ტექნიკა 1:72 მასშტაბის. ამ ვიდეოში მე მინდა ვილაპარაკო საქართველოში და ზოგადად პოსტსაბჭოთა სივრცეში გავრცელებული ერთ-ერთი ყველაზე სერიული ავტომობილი, ეს არის ვაზ 21-07 ჟიგული, ეგრეთ წოდებული 07, ან რა ვიცი, სემი, ვისაც მოსწონს. ეს ავტომობილი იყო ერთ-ერთი ყველაზე ფართოდ გავრცელებული მოდელი და ნუ პრინციპში შეუნა ადვილიც არ იყო და რა ვიცი, ზოგიერთისთვის ეს ძალიან კარგი მოდელი იყო, ძალიან კარგი გრძნობებს აღძრავდა ზოგიერთ ადამიანში, მათ შორის ჩემშიც, მინდა გეხოთ პირადად. როგორც ტრადიციულად ვიცი, ჯერ განახებთ ჟურნალს, მე განახებთ მოდელს. ვაზ 21-07 მოდელი არის რეალური. ვაზ 21-07 ჟიგული, სკრომნე ობიანე ბურჟუაზი, ანუ ბურჟუაზიის მოკძალებული ხიბლი, თუმცა მოკძალებული ხიბლი ბურჟუაზიას არასოდეს არ ქონია, უბრალოდ ესეთი დასახალე ხელება. შესანიშნავი 7-ეული, ბეზოპასნოსი კომფორტი, ანუ უსაფრთხოება და კომფორტი, რაც ამანქანაში უფრო იყო ვიდრე სხვა ავტომობილებში. და ჩვენ გვაქვს აქ პირველ რიგში სერიული ჟიგული 80-იან წლებში. იმის შემდგომ, რაც ვაზ 21-01 გამოვიდა, რაც შეიძინეს იტალიელებისგან, ვაზ 21-01-ისგან შეიქმნა 06-იც, 03-იც და ის გააუმჯობეს ეს დიზაინით და შექმნეს ვაზ 21-07 და ვაზ 21-01-ისგან თითქმის აღარაფერი აღარ დარჩა საერთოდ ამანქანას. და მე დაგითხათ, ამანქანებს 2010 წლამდე უშვებდნენ. ოღონდ უფრო გაუარესებული ხარისხით. ნუ აქ გვაქვს ინფორმაცია ტირაჟის შესახებ და ნუ აქ მიდის ისი გამოცდები, მაგალითად ეს იყო გამოცდა აეროდინამიკაზე. ეს იყო 2007 ერთ-ერთი პირველი ადრეული ვერსიები. ნუ ასე გვაქვს რაღაც ისტორიული ფაქტები. აი აქ გვაქვს ესეთი კადრი ფირმიდანო. самая обиацельная привлека ყველაზე მომხიბლველი და ყველაზე обиацельная, არ ვიცი რას ნიშნავს. 90-იან წლების ჟიგული 21-07, როგორც გითხარით 2010 წლამდე მას უშვებდნენ და ეს ყო ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ავტომობილი. ის მსახურობდა ამავდროულად მილიციაშიც, სხვადასხვა სამსახურებშიც და რა ვიცი, საქართველოს თუ 90-იანებში ეს ავტომობილი ყავდათ, ძირითადად მას უფრო დიდარი ხალხი ყიდულობდა, შეძლებული ხალხი ყიდულობდა და თუ ეს ავტომობილი იყო ახალი, სავარაუდოდ თქვენ პოსტსაბჭოთა საქართველოსში იყავით, ნუ ჩვენი გათვლით მილიონერები. 21-07 1984 წელს ვედენხას საავტომობილო გამოფენაზე შუაში ჩვენ გვაქვს პოსტერი რეალური ავტომობილის, ეს არ არის 3D გამოსახულება. ზოგადად კარგი იყო, როცა თავიდან ავტოლეგენდები რეალურ მოდელებს აჩვენებდნენ და შემდგომში ეს შეიცვალა 3D მოდელით. აქ გვაქვს მისი ტექნიკური მხარე. ვაზ 21-01-ისგან უკვე მართლაც არაფერი არ იყო დარჩენილი და კომფორტი უფრო გაუმჯობესებული იყო, მაგრამ აი 90-იან წლებში ამანქანამ უკვე სერიოზულად მოიკოჭლა. ეს არის მისი შიდა სალონი. არაერთხელ მჯდარვა ამანქანებში და მისი კომფორტი ყოველთვის ძალიან მომწონდა, მართალია ზოგიერთს ეს არ მოწონდა უკვე, მაგრამ ნუ მაშინ დიდი არჩევანია მოდელის არ იყო. აი ეს მისი ძრავა. ჟურნალში ასევე წერია მისი ტექნიკური მონაცემები და არსებობდა მისი სხვადასხვა ვერსია. იყო ესეთი სპეციალური ვერსია, რომელსაც 07-ის სპეციალური ვერსია, რომელსაც გარკვეულწილად ჰიბრიდული ნარევი დიზაინი ჰქონდა 06-ის და 07-ის, მაგრამ მასე უარი თქვეს. ლადა საექსპორტო ვერსია და მისთვის გერმანიისთვის არსებობდა ასევე ერთ-ერთი პროტოტიპი და კიდევ ერთი პროტოტიპი, რომელიც შემდგომში შეიცვალა. როგორც მახსოვს, შეიცვალა. Ну, как гвоздь Москвич 403, чем видео портальс გადაავლეთ თვალი და ნახავთ ამ მოდელის განხილვას, მოდი ხე განახეთ მოდელს. მოდელი აბსოლუტურად იმეორებს იმ მანქანებს, რაც როგორც არის რეალურად. 21-07, მე სამწუხაროდ ერთი სარკე მოუტეხე. კარგი საწავიღე ეს მოდელი, ეს სარკე ყველგან ვეძებე და სამწუხაროდ ვერსად ვერ ვიპოვე. თალკეულ დეტალით, ჩემსაც ცოტა დეფერმულებული აქვს აი ეს ბამპერი, ძინა ბამპერი, არც ჩანს თუ არა, მაგრამ
ასეთი მოდელი მოვიდა. ცალკეულ დეტალით აქვს ბამპერი, თავის სანუმრეთი, აი წინ აბლიცოვკა ასევე არის ცალკეულ დეტალით, ფარები არის ცალკეულ დეტალით, ცარკეები არის ცალკეულ დეტალით, დვორნიკები არის ცალკეულ დეტალით, სხვანაირჩენი არის გადაღებული. უკან სანომრე ნიშანი ცალკეულ დეტალითა, ფარები არის ცალკეული დეტალით, თუმცა აქ ხედავთ, რომ არის წითელი ფერის, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს, უკან სულაც არ იყო ყველაფერი წითელი ფერის. აი თუნდაც ამას თუ შეხედავთ, ნახავთ, რომ წითელი, სტაფილოსფერი და თეთრი არის. მე ზუსტად ასეთი მახსოვს. და ნუ ძირი აქ საკმაოდ მარტივი, საბურავები არის პლასმასის და რატომღაც მისი საბურავები არის გადაღებილი თეთრფერად. წესით ისინი იყო ვერცხლისფერი ფერის, ან ეგრეთ წოდებული სერებრიანკაში იყო ხანდახან შეღებილი, მაგრამ რატომღაც დიაგოსტინემ ასე გადაწყვიტა. ასეთივე მოდელი იყო ასევე პოლიციის სოფლიო ავტომობილებში, სადაც VAZ-2007 იყო უკრაინის მილიციაში, უკრაინის მილიციის მოდელი. მის ხდება ისე, რომ 07 და 05 ერთმანეთში შეცდომით ურევენ. მე მინდა გითხრათ, რომ 07-სა და 05 შორის არის ძალიან დიდი განსხვავება. მართალია დიზაინერულად 05 და 07 არის თითქოს ერთიგივე მოდელი, არ ვიცი აქედან კარგად ჩანს თუ არა. აი ეს თქვენ ხედავთ ახლა VAZ-21 05-ს და აი ახლა განახებთ 07-ს. განსხვავება ამ მოდელს შორის იყო ძრავის მოცულობით, რადგან VAZ-21 03-ს ჰქონდა შედარებით უფრო დაბალი სიმძლავრე. გარდა ამისა, წინა მხარეც, როგორც ხედავთ, VAZ-21 05-ს და 07-ს არ განსხვავებული, იმიტომ რომ 07-ს ჰქონდა წინ ძალიან ნიკელის აბლიცოვკა, 05-ს ხშირად ჰქონდა აი ესე ჩვეულებრივი შავი აბლიცოვკა. სხვა მხრივ, ეს ავტომობილები მართლაც ერთმანეთს გვანან და არ არის გამონაკლისი, რომ ეს ავტომობილები ერთმანეთში ეშლება, თუმცა გირჩევთ, რომ შეისწავლოთ კარგად. ჩემი კიდევ ერთი განხილვა, მე დაგემშვიდობებით შემდეგისთვის, ელემენტი ამის საშუალებას აღარ მაძლევს, ამიტომაც ნახვამდის კიდევ რაიმე საინტერესო შემოგთავაზე.